გამარჯობა, ვერ ჩაგრთათ ვერავის. როგორ ხართ? მე გაზიარებული ვარ, დიანა მიყვა. კი. მადლობა ყველას, მადლობა, მადლობა, გული მაჩვენ. მიცოდე? აიწყება ხალხნო 11-ზე. მადლობა ძალიან დიდი ლელო, ნიკო რაო. დღეს ლაივე კი 11 საათზე. ძალიან მიყვარხარ დავით. ხალხნო, მობედნიერებთ. რაო? ლაივში ვარ? კი. გამიგე ორი წუთი. ეგ როგორ ხდება? ჩემთან არ აქვს რა. მოვედი. დღეს არის ბონდო, აუთსაიდერი, გიორგი და ლორენცო. დიახ, 11 საათზე ბოშებო. ის ქართული და რა? ვაიმე, ბონდო. კინო ცალ-ცალ. მოგესალმებით, როგორ ხართ? გილოცავთ ნიკოლოზობას. ასე რომ ახე ჭი ბოშებო, არ გაჩერდეთ და მესიჯეთ რა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ ადამიანს დარწმუნებული ვარ. ლელოს მეგობრებმა, ფანებმა, გულშემატკივრებმა ძალიან ბევრმა იაქტიურეს და ვფიქრდებით, რომ აი ამ გულშემატკივრობას არასდროს არ დაგევეწყებთ და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ თქვენ თქვათ, რომ ღირდა, ვისაც მიოცით ხმა და თქვენი სწორი გადაწყვეტილება ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და როგორც მე ვჭირდება ლელო, ისე ვჭირდები მას ამ პროექტისთვის, რომ ჩვენ სიმართლე ბოლომდე გავიტანოთ ის, რაც ნამდვილად ადამიანებს სჭირდება და მე მჯერა, რომ ჩვენ ზუსტად სწორად ვიქცევთ, ეს ადამიანებისთვის სჭირდება და ჩვენ ადამიანებს ადამიანები ჭირდება და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ბევრს ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ მერიდება მართლა იმდენად ხდება ჩემ ცხოვრებაში მსგავსი რადგან მე ვთხოვ ადამიანების დახმარება, მაგრამ მე მჯერა, რომ თქვენ სწორ გადაწყვეტილებას მიიღებთ და თქვენი აქტიურობა გრძელვადაში აუცილებლად დაგიფასდებთ და თქვენ თვითონ ნახავთ თუ არა და ცუდის დაწერილი კომენტარს არასდროს არ არის გვიანი, მაგრამ ეხლა ამ წუთის თქვენი მხარდაჭერა ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, ბევრი რამოდენიმე ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ წარმატებები და ნიკოლოზობას გილოცავთ გზავანდელი დღის მადლი შეგვეწოს ყველას. წარმატებები და დროებით, მან დაგიბრუნდებით ჰაუსიდან. 11 საათზე. ვი. მადლობა. ქუთაისელების ხედან იქ. გესართით. ლამაზი ხარ. მადლობა ძალიან დიდი. 11 საათზე იწყება მეგობრებო. მარიამი აქ არ არის ახლა. მიყვარხარ ვაიმე, გიждდები თქვენზე. ქუთაისელები ხო გაჩვენეთ? აი, აქეთ დიანაზე სიკეთ ზურა. მადლობა ძალიან დიდი. Всё. უნდა მიხარ ძალიან დიდი მადლობა ხო ძალიან ვაიმე ვეღარ მოვასწარ მიყვარხარ ვაიმე ბაფრენ თქვენზე გულშემატკივრობ ლელო ყველაზე ჭკვიანი და ინტელექტუალი ხარ მაგ პროექტში შენ და ჩამოყალიბებული ძალიან დიდი მადლობა ხალხო მადლობა საჩუქრისთვის ლულუ რა ლამაზი ხარ შენ ძიესა ვერ გავიგე გული გვენახე მიყვარხარ ვაიმე მეც ძალიან მიყვარხარ ბაფრენ პროსტა დაყვარლობა. ლამაზი მადლობა. დიანა ლავ. ძალიან დიდი მადლობა ხალხო. ნინი მარიამი გასულია და მოვა ალბათ ეწევა, არ ვიცი. ჩემს კამერას რამე ჭირს გავწმინდო? ახლა როგორია? არ არის მარიამი, თორე გაჩვენებთ, მიყვარხარ, აი მე მეც მიყვარხარ, ძალიან ლამაზი ხარ, ძალიან დიდი მადლობა 33-ის ვარ. ლელა დაბადების დღე მაქვს, ვახო დაკებერს ძალიან მინდა ჯავახამ მომივასწროს დაბადების დღე. ჯავახას მიწერე აუცილებლად ლაივში დარწმუნებული ვარ მოგელოსის და 25 დეკემბერს აქვს ბონდოსას დაბადების დღე. მიყვარხარ გოგლიძე, აი ხალხო ვაფრენ თქვენზე. მარიამ მადლობა. ლამაზი იქნება დავმესიჯეთ და იქნება მუზები გვანახეთ ხო მუზების ხედან აი აქ არ ვიცი. ნერვებს რა არის აბა ცუდები არ დაწეროთ გთხოვთ სხვა იმებზე, მაგრამ შემეცდები არ მოვაშლევინე ნერვები. გადავრჩი, ხო, გადავრჩი, მაგრამ რა ვიცი, მე მგონი გუჩი აქვს ჩადებული, რას იზავს ღმერთმა იცის. ლაივია დღეს კი. ძნიერებთ, ანუ ვერ წარმოიდგენთ. დაემატეთ Facebook-ში ჯგუფში ჩემთან ძალიან გთხოვთ, აი მინდა რომ ჩაგიყაროთ ხოლმე ვიდეოები კონკრეტულად თქვენთვის, ჩემი გულშემატკივრებისთვის ვიდეოები მინდა რომ გადავიღო და აი შიდა სამზარეულო გაჩვენოთ. მარიამი არ არის ჩემო კარგო აქ, თორე გაჩვენებდი. უი, როგორ არ მოსულა აი იქ ის ჯავახასთან ერთად. შენ ხარ? ჩაო. ლელუ რა იყო, ლელუ? წავიდა. დაეთანხმე. და აი მეგობრებო, 29 გადაუვაროთ ეხა ლელუს. ვაიმე ბიჭო, მეთამაშებით, ვაიმე მეთამაშებიან ხალხს პირველად. ობა. ჩავაჩუმო. გენაცვალეთ. მიყვარხარ, მადლობა ძალიან. ხუდა ეს ლო. მიდი გადაუვაროთ მეგობრებო, ლელუს. აი სიმონა უფალი ხარავდეთ, გენაცვალეთ. 900 კაცი ხარ და გამოიწერეთ ჩვენი გვერდი. ვაიმე ბიჭო. 70000-ზე უცებ. ხო, მადლობა. აბა, გამოიწერეთ და 100000 გამომწერე უნდა გავწუროთ აუცილებლად. ჯერ 70000 გამომწერე. 891 ადამიანი გვიყურებს, ყველამ ჩააჭირეთ აბა. ძალიან გთხოვთ. მადლობა ვინც გვაფოლოვებთ, ძალიან დიდი მადლობა ჯიგრები ხარ. გენაცვალეთ, მეც ქუთაისელი ვარ. გვიყვარხარ ძალიან, დიდი მადლობა. 11 საათზე დაიწყება ლაივი, ყველამ ჩავაჭირეთ და ძალიან მაგარი ლაივი იქნება მეგობრებო, ჩაუჯექით აუცილებლად. წავიდა, მინდა მოვიკითხო ჩვენი სამტრედიას მოკითხვა, სამტრედიას დიდი სიყვარული. ჩვენი გულშემატკივრები და ჩვენი ადმინები მინდა მოვიკითხო. 1000 კაცი გვიყურებს და ჩვენი ძვირფასი ადმინები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ გუგასთა ჩემი სახელით მთელს ჩვენს საადმინოს, მთელს ჩვენს გულშემატკივრებს დიდი მადლობა გენაცვალოთ. აუ, ეს იცით მეგობრებო თქვენ? ეს იცით? ყველაზე არ არიან. ქუთაისი ქალაქია? ეს რა ჩვენმა გულშემატკივრებმა მეგობრებო რა წერია ლელუ ჯგუფსო, ლელუ სუპორტერს ესე წერია. ამ ხარისხის შეფასება საიდან ვიზუალით ამაში ესე რო ეძახი ჩვეულებრივი გარეგნობა გაქვს. კი ბატონო, ჩვეულებრივი გარეგნობა მაქვს, მაგრამ ამ ჩვეულებრივი გარეგნობით ამაჩიეს მეგობარი. რომელსაც საათზეა 11-ზე. მარიამი და ქუთაისელები, ქუთაისელებს ხომ ხედავთ აქ? ყველა ჩემი გული ხარო, ვაიმე გულო, ძალიან დიდი მადლობა. 11-ზე მეგობრებო, წარმატებები, მადლობა შენს გვერდი რა წერია, ვერ გნახავ. Facebook-ზე დაწერეთ, ესე ჩაწერეთ ლელუ supporters, ესე აწერია. ზურა და დიანა ლავ მანძილად ორი მუზა გვანახე, ორი მუზა. მეგობრებო, თაიმე ძალიან მოგვიგეს ხალხნო, ანუ რა არის, იმათ უფრო ისეთ მაყურებელი ყავთ, რა პონტია. მეგობრებო, დააწყაპნეთ ძალიან გთხოვთ რა, იმიტომ რომ ნახე პროსტა რა, რამდენი ხალხი უყურებს კი, მაგრამ რომ ესე ვიგებენ თუ უფრო მოხოდილიყავთ იქ. ძალიან ლამაზია, გეთანხმები, ანგელოზი ხარ, უღრმესი მადლობა მიხარია. მადლობა ხალხნო, აუ მადლობა ნია. მეგობრებო, აი ძალიან გვიგებენ პროსტა, ძალიან. შენ მაინც გამარჯვებული ხარ. მეგობრებო, დააწყაპუნეთ რა. კიდე როდის მოხვალთ, არ ვიცი. ლელუ, მარიამ გამარჯობა. მე ვარ დაბდღე რომ მომილოცეო. აი მე კიდევ ანუ შენ რომ მოგილოცე ადრე ხო? არა მეგობრებო. Facebook-ზეა მეგობრებო, იქ რო ჩაწერთ search-ში ხო, ლელუს supporters, იქ ამოგიგდებს. არა, შინაგანად ხო, მაგრამ აქაც რო გავიმარჯვეთ, არა, დავაწყაპუნოთ უფრო ხალხნო. უღრმესი მადლობა, ვინც აწყაპებთ და მეხმარებით. აქ შენ და მარიამის ურთიერთობა დაალაგდა, დაგითქვათ ურთიერთობა. ნუ ვცდილობთ. მოგვეწყლავს, იცნობ კი, ჩემი ბიძაშვილია. მარიამთან როგორ ურთიერთობა გაქვს? ნორმალური ამჯერად, სანამ არ მომაყენებ შეურაცხყოფას, ნორმალური მექნება. ჯავახად დღე ლაივი ჩართოს. ესმის ხალხო, ლამაზად მიყვარხართ ძალიან. დააწყაპეთ ხალხო, აი ვაფშე რა. მე კიდე მგონია რომ აქ ხალხია და აქედან გადიხართ და იქეთ გადადიხარ. უნდა მოვიდე მოიცა. ამა თუ არა, სუპერსტარ არა, სუპერსტარ. ამა თუ ყურე. როგორ მიგებენ შეხედე რა. ვაიმე დიანა რეებს ლაპარაკობ, თმებს დაგაწიწი. გიორგი მადლობა. შენ მოიგებ ბინას. რა ვიცი, აქ ვერ ვიგებ და რა ბინას მოვიგებ. დიანა ძალიან ლამაზია, გეთანხმები. ზურაბის დიანა, რა მიყვარხართ, ჩვენც მიყვარხართ. არა, ვინ დამიძახარო? მიყვარხართ. თინა ულამაზესიაო, ნამდვილად. თინათინ მიყვარხარო, ლელო მადლობა, მადლობა. გასწორავ ხალხო. დავაწყაპოთ ბავშვებო. ნახეთ. რა ეს რაღაც ძალიან კაია, ხო მე მგონი. აი მათ უყურე რამდენი რაღაცა. რა წავაგებსო. აი, მადლობა. ნურას უკაცრავად რა, ნურას უკაცრავად. აი გუშინ ჩემთან რამოდენიმე გვანახა. ხალხო დააწყაპეთ ეხლა რა, რა არის ვერ გავიგე. ეს ეს რა არის? დავაჭირო? ვაგებ და მოგწონს რომ ვაგებ? თუ რა? მეგობრებო, დააწყაპნეთ ძალიან გთხოვთ რა, თუ მე ვერ გხოდავთ თუ რა ხდება? რატო გვიგებენ ისინი? უფრო ისინი არიან სწრაფები, მოვიგოთ რა. დააწყაპნეთ, ხალხო, დააწყაპნეთ, ბევრი. დააწყაპნეთ ხალხო რა. ბენდო, ლორენცო და გიორგი. აუ ხო, მიდით ხალხო რა, ქენით, პროსტა. ეხა ესი როგორ მეღადავებიან მერე, რომ მე ვერ და ჩემო მაყურებლებმა ვერ. მიდით, დააწყაპეთ. მადლობა. დააწყაპნეთ ძალიან ეს რა მჭირდება? რაღაცა მჭირდება 6 პოინტი, მე მგონი. აუ მე არ ვიცი ამის თამაში. აუ ისევ გვიგებენ ბავშვებო, ისევ გვიგებენ. Love you, love you so. მაგარი გიხარ, მადლობა პლან. აუ, ნახე მეგობრებო, ისე წავაგე რა. რატო ხართ ესე? მადლობა ძალიან დიდი. ხარ მეც მიყვარხარ, საუკეთესო. საუკეთესო, უღრმესი მადლობა ხალხნაო. ძალიან დიდი მადლობა. მე დავსვლა რა მეგობრებო, ინსტაგრამი ხო არა, აქ ტიკტოკზე არის ჩემი ინსტაგრამი მიბმული და მაგ ლინკზე რო გადმოხვალთ ინსტაგრამზე დავდებ. ჩამიხვტებით უშე, რა თქმა უნდა, ჩემო ლამაზო, ჩამოხვტე, აბა რა უნდა ქნა. მეგობრებო, ისე ვაგებთ რა. ისა გვიყვარხალები უნდა გაიმარჯვო. მეგობრებო, აქ ვერ ვიმარჯვებ, სად უნდა გავიმარჯვო? ვინები არიან? ბონდო, ლორენცო, გიორგი. მიყვარხარ, მეც მიყვარხარ, ჯავახო, შენ საკეთებს, აკეთებ ხოლმე. ბავშვებო, დააწყობეთ რა, თორე აი უყურე პროსტა და მე ვერ ვიგე. მუზებმა მესიჯები გახსნან, ხსნიან ხოლმე ხალხმა როგორც შეუძლიათ. მე 7 მარტს მოხსნებადების დღე. კოსტა სანიკი გაიგე, შეიგნე, კოსტა სანიკიძის კურსები გავიარე. ვერ ვასწავლ კითხვას, ჩემი გული ხარ, ძალიან დიდი მადლობა ანა მარია. ბავშვებო, დააწყობეთ, ვაი მადლობა, მადლობა ძალიან დიდი. დააწყობეთ, ისევ გვიკინახე ორჯერ მეტი აქვთ ხალხო, რა გჭირთ, რა არის რა. ანუ ჩემები ან კიდე მოსასწავლეები. მსგავსი რას გულისხმობ, ვერ მივხვდი. ანუ აქ ვერ ვიმარჯვებთ, ნახე გვიგებენ და ისე როგორ მოვიგებთ ხო, აბა თქვენი მხარდაჭერის გარეშე მაგას ვამბობ. მადლობა ძალიან დიდი, რომ ჩემს პოზიტივს ხედავთ და ქუჩაში სხვათა შორის ხალხი რომ ხვდებოდა ახალ წელს უფრაშიც კეთილი ხარ, რომ რაღაც პოზიტიურ სამართლიანია და ანუ მიხარია ამდენ ფსილის წამებაში და ამაში რომ მაინც ხალხი ხედავს. უღრმესი მადლობა ყველას მეგობრებო, ვინც მართლა ხედავთ ამას რა, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან რთულია იყო ჩაკეტილ სივრცეში ყველა სხვადასხვანაირი და მე არ ვთვლი, რომ მენტალურად იმდენად ძლიერი ვარ, რომ ყველას გავუმკლავდე. და თქვენ მაძლიერებთ მართლა ძალიან. ლორენცო გავეთ, მე რას იზავთ? მერეც იქნება კამათიც, სიმღერაც, ზეკვა, ჩხუბებიც, ფართებიც, ყველაფერი ხალხმა შეუცვლელი არავინ არ არის. ლორენცო მხოლოდ ჩხუბობს, თუ ამას გულისხმობს, სხვას არაფერს არ აკეთებს. ქუთაისზე, ბათუმზე. всё, რა, ისევ წავაგე. შენ 7 მარტს გაქვს? საყვარელი გახარ, მადლობა გური, მეც 7 მარტს მახსოვ. პიემი ნახე. მუზებო, პიემი ნახეთ. შენი ნამდვილი ლელა ქვია პასპორტში და ლელოს მეძახიან ლელუყა, ანუ შემოკლებით ლელუ. 11 საათზე. ანა მარია გორგაძე. ბავშვებო, დააწყაპეთ ძალიან, გთხოვთ რა, მიდით, ვინც აწყაპებთ, მადლობა ძალიან დიდი. წავედი რა, თუ წავაგეთ რა, ბავშვებო. ეს უკან რა არის რომ ახსნათ? თუ ეს მაჩუქეთ, თუ ეს რა არის ამ იმას შეიძლება. კაცნი ბავშვებო, კარგად უყურეთ ლაივს 11 საათზე და მაქსიმალურად დაამესიჯეთ ბონდოსთან ძალიან გთხოვთ რა, იმიტომ რომ ბონდო რო წავიდეს მართლა მერე ვიღაც უნდა უყუროთ რა. კოცნით, ძალიან დიდი მადლობა რომ აკაპებდით, ვინც აკაპებდით. კოცნით.